საქართველოს რესპუბლიკური პარტია ყოველთვის იყო თავისუფლებაზე, დემოკრატიულ განვითარებაზე და პროგრესზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა. 2011 წლიდან დღემდე სამი არჩევნების წარმატებით გატარების, ჩვენს პარტნიორ პარტიებთან ერთად ევროპული ინტეგრაციის შეუქცევადობის უზრუნველყოფის ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერით და დემოკრატიული მოდერნიზაციის საფუძველის მომზადებით კოალიცია ქართულმა ოცნებამ დაასრულა მნიშვნელოვანი პოლიტიკური ეტაპი. ბევრ გამოწვევას კოალიციამ წარმატებით გართვა თავი. დღეს გამოვლინდა ახალი გამოწვევები. საქართველოს რესპუბლიკური პარტია, როგორც ქართული პოლიტიკის კოალიციის პასუხისმგებლიანმა ძალამ, გაანალიზა განვლილი ორი წელი და დასახა მომდევნო ორი წლის პოლიტიკური დღის წესრიგი. ამ დღის წესრიგში სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად აუცილებელია გამოწვევების და პრობლემების საპასუხოთა გადასაჭრელად ვიზუმოთ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ხელისუფლების განხორციელების ინსტიტუციონალიზაცია და დეპერსონალიზაცია. არ დაშვება იმ საფრთხის, რომ მართველი ძალა ძალის შერწყმა მოხდეს სახელმწიფო ადმინისტრაციულ სტრუქტურებთან. აუცილებელია თვითმმართველობის რეფორმის სრულყოფა, რაც იმასაც გულისხმობს, რომ წინა ხელისუფლების გადმონაშთი და ინერციით დარჩენილი სპეცსასახურების გავლენა ადგილობრივ და თვითმმართველ და ცენტრალურ ორგანოებზე აღმოიფხროს. ამ და სხვა გამოწვევების საპასუხოდ საქართველოს რესპუბლიკური პარტია გამოდის ინიციატივით გარდაუქმნათ არსებული კოალიცია ევროპული სტილის კოალიციად. ვიზრუნოთ იმაზე, რომ მოხდეს უფრო მეტი დემოკრატიზაცია არსებული კოალიციის. ამისათვის უნდა მივახციოთ კოალიციურ შეთანხმებას, რაც გულისხმობს პარტნიორ პარტიებს შორის სრულყოფილად გადანაწილებას პასუხისმგებლობების, ან მივახციოთ კონკრეტულ შეთანხმებებს კოალიციის შიგნით, რაც გულისხმობს მასში შემავალი პოლიტიკური პარტიების საკუთარი იდეოლოგიისა და შეხედულებების მიხედვით პოზიციების დაფიქსირების თავისუფლებას. რესპუბლიკური პარტია მზად არის ორივე მოდელის განსახილველად და ორივე მოდელზე შესათანხმებლად. დიდი მადლობა.